ქართული თეატრის დღესთან დაკავშირებით კოტე მარჯანიშვილის თეატრის ერთ-ერთ მცირე დარბაზს რეჟისორ თემურ ჩხეიძის სახელი მიენიჭა. ის ამ თეატრის მთავარი რეჟისორი 1992 წლიდან 2000 წლამდე იყო. მარჯანიშვილის თეატრში მისი მეგობრები, ოჯახის წევრები, კოლეგები და მსახიობები შეიკრიბნენ, კიდევ ერთხელ გაიხსენეს მისი შემოქმედება. ძალიან მიხარია პირველ რიგში, ძალიან მადლობელი ვარ თეატრის, ბატონი გოგის მარგველაშვილის. თეატრი იყო, ეს თეატრი იყო თემურის სახლი. და მისი სახელი დაფუძნდა ამ სახლში. ეს ჩემთვის ძალიან დიდი ბედნიერებაა. ძალიან დიდი რეჟისორი იყო თემური. საოცარი სპექტაკლები აჩუქა მაყურებელს. განსაკუთრებით მახსოვს მე მისი ტელედადგმა მიხეილ ჯავახიშვილის ჯაყოს ხიზლები, საოცარი ის იყო დადგმა. და საერთოდ იყო აი რაც მე მიყვარს თეატრ სპექტაკლებში ფსიქოლოგიზმი იყო ისე, მსახიობთან იყო ნამუშევარი, ძალიან დიდი ნამუშევარი. დღევანდელი დღე არის სიმბოლური, რამხელა ქართული თეატრის დღეა და ქართული თეატრისთვის ერთ-ერთი უზარმაზარი ადამიანი, ვინც შეიტანა ქართული თეატრის დაბადება და ჩამოყალიბებაში იმ სახით, როგორც არის დღეს, არის ბატონი თემურ ჩხეიძე და აბსოლუტურად სწორი და საამაყოა ეს ფაქტი, რომ მცირე სცენას დაერქვა მისი სახელი.